მსოფლიოში ტყეების მასიური ჭრის გამოსავლენად ნასა გუგლის ახალ სისტემას იყენებს. სატელიტური ფოტოების მეშვეობით განადგურებული ტყის ზონები საქართველოს ტერიტორიაზე ჩანს. ამერიკის კოსმოსური კვლევის ეროვნული სააგენტოს მიხედვით რეგიონში ხე-ტყე სარგებლობის მხრივ საქართველოს პირველი ადგილი უჭირავს. Am rukaze sakartveloshi khetqis sargeblobis 2012 tsilis martis monatsemebia datanili. Adgileb sadats tqe massiurad aris gachekhili nasa tsiteli tsertilebit aghnishnavs. Problema ak aris aramkhold ukanono ch'rebi, aramet ch'rebi romels aso tvat kanonis motkhonebis datsvit aris, anu litsenzirebulia, magram ლიცენზირებულმა ჭრებად შეიძლება ზიანი მიაყენოს ბუნებას იმ შემთხვევაში, თუ ლიცენზიების გაცემისას არ არის დაცული ეკოლოგიის ელემენტარული კანონზომიერებები. ქვეყანაში ამგვარი ვითარება ბუნების დამცველთათვის ახალი არ არის. ექსპერტთა ნაწილი მიიჩნევს, რომ ენერგეტიკის სამინისტროს მიერ გატარებულმა რეფორმებმა ტყის საფარის დასაცავად სათანადო შედეგი ვერ გამოიღო. შეუსამუშავებელია სპეციალური მონიტორინგის მექანიზმი იმ მომავალი, ასე ვთქვათ, ინვესტორებისთვის, ესე უწოდოთ. ეს უნდა იყოს კარგად დამუშავებული, კარგად შედგენილი, რომ რაღაცა თავი დავიცვათ ამ დეგრადაციისგან, რომელიც საკმაოდ აქტიურია. ბუნებრივი რესურსების სამინისტროს ეკოლოგთა ნაწილი ტყის ფონდის მართვასაც უწუნებს. მეტყევებს 400 ლარი აქვს და იარაღი არ აქვს, რომ დაიცვან ტყეები ბრაკონიერებისგან. ეს არის ყოველთვის საგანგაშო სიტუაცია და აი ამ სიტუაციის ანალიზი არის და სახეზია აი ამ საიტის ინფორმაცია, რომელზეც დევს აღნიშნული მომარეობა. სამინისტროში ნასასკვლევას არენდობიან და ბოლო წლებში ხე-ტყის უკანონო ჩეხვის შემცირებაზე საუბრობენ. აი არ არის რაღაცა ოფიციალური კოლკოლევა, რაღაცა რომ გააკეთო ანალიზი და თქვა, ესეთი ეს აფსაიტზე მონაცემები არ არის. ეს არის უბრალოდ გადაღებული ზემოდან მართლა და აღნიშნული ეს და თვითონ გეუბნებიან აგერო სიზუსტეზე შეიძლება არ იყოს თვალ ზუსტიო რა. დედამიწაზე ტყის მასობრივი ჩეხვის გამოვლენას ნასა მომდევნო თვეებშიც გეკმავს.